სურს მთავრობას ევროპისკენ სვლა თუ ამას მხოლოდ პროპაგანდად იყენებს. სალომე ზურაბიშვილი ქართული ოცნების საგარეო ვექტორს კიდევ ერთხელ და ამჯერად CBS-ის ეთერში გაემიჯნა. პრეზიდენტი ამერიკულ მედიას უზიარებს იმ უკმაყოფილებაზე ამერიკისა და ევროკავშირის მხრიდან. ევროინტეგრაცია თუ წარუმატებლად დასრულდება საქართველოსთვის, ეს რუსეთის დიდი გამარჯვება იქნება. ამასაც პრეზიდენტი ამბობს. ზურაბიშვილი მეგობრებსა და შანსებთან ერთად ამავე ინტერვიუში მტერსა და საფრთხეებზეც საუბრობს. Მთავარი პრობლემა საქართველოსთვის რუსეთია და ამავე ქვეყნის მოქალაქეების მზარდი და უკონტროლო შემოდინება საქართველოში. Რუსული გავლენების კონტროლს კი საქართველოს ხელისუფლება არ აპირებს. Ამასთან ერთად ისინი თავს ისე გრძნობენ აქ, როგორც საკუთარ სახლში და სწორედ ამ ტენდენციის შენარჩუნება სურს რუსეთს. Მომავალში თუ რაიმე ინციდენტი მოხდება, რუსეთს არ გაუჭირდება, რომ თავისი აქვს. Ოცნების დეპუტაციიდან დღეს პირველმა ზურაბიშვილს ირაკლი ბერაია მოპასუხა. Ლაკონურად და ჩვეული დამოკიდებულებით. ირაკლი ბერაიას ნათქვამი ოცნების სხვა წევრებმა მალევე გაიმეორეს. ზოგმა მოზომილი ლექსიკით, ზოგმაც თამამად. ტენდენცია კი აშკარად გამოჩნდა. გადაძახილები ხელისუფლებასა და საქართველოს პრეზიდენტს შორის სულ უფრო მძაფრდება. სხვათაშორის ოცნებას ახალი ხაზიც აქვს არჩეული. მტკიცება თითქოს ევროინტეგრაციის გზაზე ხელისუფლებამ იმდენ წარმატებას მიაღწია. ახლა ყველას შურს და ყველას ამ შედეგის მიწერა უნდა საკუთარ თავზე. Impeachment-ის დროს დამდგარმა შედეგმა აჩვენა, რომ პრეზიდენტს აღარ აქვს ქართული ხალხის უმრავლესობის დობა. Ამიტომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოკლებული არის ლეგიტიმაციას ისაუბროს ქართული ხალხის სახელით. Ის ემზადება სალომე ზურაბიშვილი. Საერთოდ არც მე მაინტერესებს და არც ჩვენ ხალხს არ აინტერესებს. Ეხლა მის ასე ვთქვათ, მასთან დაკავშირებული არასამთავრობო ორგანიზაციები იქნებიან თუ ხელმძღვანელი ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, მათთან ერთად კონსულტაციები, ესეც არახალი არის. Ამ განცხადებებს, რაც გვესმის, ჩვენი მისამართით და ამბრალდებებს, რაც ხელისუფლების მისამართით ისმის, ოპონენტების, პოლიტიკოსების და პარტიების მხრიდან აქვს ერთადერთი ახსნა, რომ საქართველოს დღეს მართლაც აქვს უკვე მაღალი და რეალური შანსი, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და იწყეს მცდელობა, რომ როგორმე ეს მიღწევები ხალხს და ხელისუფლებას წაართვან და გადაიფორმონ საკუთარ ანგარიშს. Opoziția prezidentis gzamnilebs iziarebs. Politikosebit თანხმდებიან, რომ ეს არა ზურაბიშვილის სუბიექტური დამოკიდებულების გამოძახილია, არამედ ობიექტური მოცემულობა, რომელშიც ხელისუფლების პასუხისმგებლობით საქართველო აღმოჩნდა. Ხელისუფლება, რომელიც იჩენს პოლიტიკურ და დგამს პოლიტიკურ ნაბიჯებს, რომლებიც აზიანებს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესს, აქ ყველა შეიტანდა, ბუნებრივია, ამ ქვეყნის მოქალაქეების შაქრით, რომ საერთოდ უნდა თუ არა ხელისუფლებას მიიღოს კანდიდატის სტატუსი ქვეყანამ, ან Rugurunda candidatul statusul miros. Ar fi compromisul cu salca subiectul președintele Șefaseba, Eurocavșirii de Calacafric, Argat Fedavan, Ertis Hriv. Rugurul salca patambo pentru candidatul statusul undat, cartolos nebașită, Meoros Hriv, Rugurul Iris Pirdebenă, la persa, Etebenim, Istrom, statusul sa cartolos Arcondes. Rodesați, Ertudros, Oțnebis Hanagundeli. Ოცნების დიდი ძალისხმევის შედეგად არჩეული საქართველოს პრეზიდენტი ამას ღია დაცხადებს, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ივანიშვილის რეჟიმმა კურსი იცვალა და კურსი იცვალა ჩრდილოეთისკენ. Eurointegracijas გზაზე თუ წარმატება იქნება, ეს მხოლოდ ქართველი ხალხის ბრძოლის დამსახურებით. Თუ წარუმატებლად დასრულდება პროცესი კი მხოლოდ ოცნების პასუხისმგებლობით. ასეთია ექსპერტების შეფასება. Ერთი მხრივ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროკავშირის გააჩნია ძალიან დიდი ინტერესი, რომ ევროკავშირი იყოს ლისაბონიდან თბილისის ჩათვლით. Მეორე მხრივ, ქართულ ხალხს მის 80%-ზე მეტს აქვს ურყევინება, რომ გახდეს საქართველოს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ამ ყველაფერში არის პასუხისმგებელი საქართველოს ხელისუფლება, ჩაატაროს ის რეფორმები, რომელიც საქართველოს მის პოლიტიკურ სისტემას შესატყვის გახდეს ევროკავშირისათვის. Ისიც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა რა გააკეთა, რა არ გააკეთა ხელისუფლებამ, რითი შეუწყო ხელი ან რითი შეუშალა ხელი ევროინტეგრაციის პროცესს. Ქართული ოცნების ეს კატასტროფული აქცენტებია შეიძლება ითქვას და არ გეხსნით რატომ, იმიტომ რომ ქართული ოცნების სტრატეგია აბსოლუტურად გამჭვირვალე გასაგებია, რომ მათ უნდათ რომ თუ სტატუსი მოგვცენ თვითონ დაიბრალონ. Სალომე ზურაბიშვილი ამათ გეგმას თავდაყირა აღებს. ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ სალომე ზურაბიშვილის კომპრომიტაცია მოახდინოს, მათ სადეს შეშინება, ეგ პროკურატურაზე ილაპარაკეს, იმაზე ილაპარაკეს, ამაზე ეს არ გამოუვიდა. Rusul saptxeps romocneba ar shiamtsirps da mit upro ar gaaneitraleps es icien ekspertebma. Tanqmdebyan rom evrointegratsias gzazets ocneba sabotajis gegmas martevi mizezis gamo mixveba. Rusets ar surs sakartvelo romelits evrokavshiris tsevri ikneba. Putins susti sakartvelo sjirdeba da ocnebis xelisufleba Putinis am ocnebas asruleps. Tavaria an vis xarjze imarjbs ruseti, xo? Ratom sheileba ver miiqos sakartvelom kandidati statusi da აქ მთავარია აღინიშნოს საქართველოს ხელისუფლების როლი ამ ყველაფერში, ხო, რომელიც რეალურად რუსეთის საქმეს აკეთებს და თუ საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლებამ არაფერი გააკეთა ამისათვის. Ამასთან ხელისუფლება არათუ პასიურობს, არამედ საბოტაჟის რეჟიმში, ანუ პირდაპირ იკითხება მათ ქმედებებში, რომ ისინი მოქმედებენ რუსული ინსტრუქციის მიხედვით, ანუ ის სტატუსზე წინააღმდეგებიან, იმიტომ რომ სტატუსზე წინააღმდეგება მოსკოვი, ანუ სტატუსისთვის მოსკოვი წარმოადგენს, სტატუსი მოსკოვისთვის წარმოადგენს პრობლემას. საქართველოს შუალედურ შეფასებას ევროპისგან 10 დღეში ელოდება და თან სახელმწიფო შტოებში დაპირისპირების ფონზე. Როგორ დასკვნასტადებენ პარტნიორები არ ვიცით, მაგრამ ის სავარაუდოა, რომ ამ შეფასებას მეტწილად დეკემბრის ბოლოს კანდიდატის სტატუსის მონიჭებაზე გადაწყვეტილება დაეფუძნება.